ამერიკულმა გამოცემა Time-მა 2016 წლის საუკეთესო და ყველაზე პოპულარული მობილური პროგრამები დაასახელა. ნუსხაში iOS-ისა და Android-ის ოპერაციულ პლატფორმებზე მომუშავე 50 პროგრამა მოხვდა. C-Studio რამდენიმე მათგანის მიმოხილვას წარმოგიდგენთ. Time-ის ექსპერტების თქმით, პროგრამა Snapchat-ი 2016 წელს ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი იყო. აპლიკაციის მეშვეობით გაგზავნილ ვიდეოს დღეში საშუალოდ 10 მილიარდამდე ნახვა ჰქონდა. Snapchat-ი მესენჯერია, რომელიც მეგობრებს შორის ფოტო-ვიდეო მასალის გაცვლის საშუალებას იძლევა. თუმცა ანალოგებისგან იმით განსხვავდება, რომ გაგზავნილი ფაილის ნახვის შემდეგ მასალა სამუდამოდ იშლება მობილური მოწყობილობების მეხსიერებიდან. საინტერესოა ისიც, რომ მომხმარებელი თავად განსაზღვრავს, თუ რამდენი წამის განმავლობაში შეიძლება ადრესატს გაგზავნილი ფაილის ნახვა. 2016 წელს კომპანიამ გამოუშვა ორი კამერით აღჭურვილი სათვალე, რომელიც მოკლე ვიდეო რგოლის გადაღებისა და მათი სოციალურ ქსელებში განთავსების საშუალებას იძლევა. ოთხმოცდაათიანი წლების იაპონურმა ანიმაციამ ჩვენ სმარტფონებში გადმოინაცვლა და გამოცემიდან მოკლე ხანში ისეთი რეიტინგი აჩვენა, რომ ბაზარზე დიდი ხნის წინ დამკვიდრებულ პროდუქტებსაც კი გადაუსწრო. Time-ის ექსპერტებმა ასეთი კომენტარი გააკეთეს პროგრამა Pokemon Go-ს ანალიზისას. პროექტი Pokemon Go კომპანია Niantic-მა შექმნა და ადგილმდებარეობაზე დაფუძნებულ აუგმენტური რეალობის თამაშს წარმოადგენს. GPS-ისა და smartphone-ის კამერის დახმარებით აპლიკაცია მომხმარებელს ვირტუალური პერსონაჟის, პოკემონის სხვადასხვა ადგილებში პოვნისა და დაჭერის საშუალებას აძლევს. ქმნილება რეალობასთანაა შერწყმული, ანუ იმ სურათთან, რომელიც კამერაში რეალურად აისახება. წესების მიხედვით შესაძლებელია ვირტუალური ქმნილების გაძლიერება და სხვა მომხმარებლების პოკემონებთან შეჯიბრება. გამოცემა Time-ის თქმით, Pokemon Go-ს წყალობით ადამიანებმა რეალურ ცხოვრებასთან ინტერაქცია მოახერხეს. ოფისებიდან, სახლებიდან გარეთ გამოვიდნენ და ბუნებაში სეირნობა, მოგზაურობა, ერთმანეთთან კომუნიკაცია დაიწყეს. Time-ის აზრით, აპლიკაცია Prisma 2016 წელს ერთ-ერთი გამორჩეული პროგრამა იყო. Prisma მომხმარებლის ფოტოებს მხატვრულ ტილოთ აქცევს. უფრო ზუსტად კი ამა თუ იმ გამოსახულებას ცნობილი მხატვრების, პიკასოს, კანდინსკის, ვან გოგის, შაგალის, მუნკისა და სხვა არტისტების ხელწერის სტილში ამუშავებს. აღნიშნული ტრანსფორმაცია კი ხელოვნური ინტელექტისა და ნეირონული ქსელების გამოყენებით ხდება. პროგრამა ოფიციალური გამოცემიდან მცირე ხანში გახდა მოთხოვნადი. მაგალითად, iOS-ის App Store-ში გამოჩენიდან ერთ კვირაში პრიზმის გადმოწერის რაოდენობამ 7 მილიონს გადააჭარბა და აპლიკაციას მილიონზე მეტი აქტიური მომხმარებელი მოუტანა. პროგრამის Android ვერსიის გამოცემის პირველივე დღეს კი პრიზმა 2 მილიონამდე მომხმარებელმა გადმოწერა და 50 მილიონზე მეტი ფოტო დამუშავა. პროექტის პროგრამისტების თქმით, მომავალ ვერსიებში შესაძლებელი იქნება GIF ანიმაციებისა და პანორამული ფოტოების მხატვრულ ტილოებად ტრანსფორმირება.